გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ სალომე და გადავწყვიტე რომ YouTube ვიდეოების ჩაწერა დავიწყო. მოკლედ, ჩემს პირველ ვიდეოს რაც შეეხება, გადავწყვიტე რომ ჩამეწერა DNM-ის ტესტი. დიდი ხანია მინდა გავიკეთო DNM-ის ტესტი, ყოველთვის მაინტერესებდა ქართულის გარდა და რა სამომიგდებს მეთქი. დღეს ადგაიგ მომენტი, ასე ვცებ დამარყო თავში, ყოველთვის მინდოდა თანაც YouTuber-ობაც, რასაც გავაკეთო ვიდეო მეთქი და მოდი აბა My Heritage ტესტის ფასს დავსერჩავ თქო რა და ანუ ისედაც დაახლოებით ვიცოდი ფასები $100 DNM-ის ტესტები არის რამდენიმე სახის. ეს My Heritage ყველაზე მეტად მომწონდა, იმიტომ რომ ანიმაცია აქვს და მე რაღაცა ამოგიგდებს რომ აქედან ხალხი თანისკები იქნება. ეს უნდა გამოვიწერო თქო რა. და რო შევედი 2 დღე იყო დარჩენილი, სანამ სეილი გავიდოდა. $40 იღებდა. სეილი არ არის დამთავრდა. თუ ნუ $100 პარკლებში ვირს. არის კიდე სხვა ტესტებიც, My Ancestry და ასე შემდეგ. მე მგონი My Ancestry ყველაზე კარგია. ხო და არა მარტო იმის გაგება შეგეძლია, საიდან ხარ წარმოშობით. არამედ ვინ არიან შენი ნათესავები, თუ იმათაც აქვთ გაკეთებული მსგავსი ტესტი და შეიძლება ამომივარდეს ნათესავები, რომლებიც მე-6 თაობის ნათესავები არიან მაგალითად. ხო, მოკლედ, ბევრი რო აღარ გამიგრძელდეს საუბარი და მოკლედ ამ შეეკვრით უკვე გავხსენი, პოსტაში ავედი და წამოვიღე და აი ესეთი პეტერე რაღაცნაირი შეფუთვაში დამხვდა. ეხლა ამას თქვენთან ერთად გავხსნი. ნახოთ როგორ გამოიყურება ჩვენი DNM-ის ტესტი და როგორც ვიცი, სანამ გაიკეთებ ამ ტესტს, მანამდე არ უნდა გქონდეს ნაჭამი 1-30 წუთის განმავლობაში. დალეული არაფერი არ უნდა გქონდეს, წყალით, მე მგონი, რა ვიცი, თავი შევიკავე, საღეჭეზის უღეჭავდი და უცებ გამახსენდა და ეგეც თუ შეიძლება მეთქი და მე ესე ვიჯექი 9 საათი სანამ გავიდო და რო გადავიღო ვიდეო, იმიტომ რომ მზად ვიყავი უკვე რა და მეთქი, Oh shit, not good. რა ახლა მომინდა. მოწევისგანაც თავი უნდა შეიკავო, რომ ანუ მაინც თავი დაიწყო. ანუ ეს ყველაფერი ეწერა My Heritage-ის საიტზე. მაგრამ მაქვს ეს ინფორმაცია. მოკლედ გავხსნი, მე ვერ გავხსენი მენა. ვერ ხსენი რა არის. ეს სიმართლე გითხრათ, კარგ ამინცველოდებოდი, რომ არც განათება მაქვს არავერი. მეთქი ანუ კარგად გამოვჩნდე მეთქი ვიდეოში და რაღაცა შემაწუხებელი არ იყოს მეთქი რაღაც. ხო და დღეს არის კარგი ამინდი. დღეს არის მე მგონი 26 აპრილი სამის გაგზავნიდან დაახლოებით 3-4 კვირაში მექნება პასუხი. აი ასე გამოიყურება. რომ კარგია. თორასეთი აღფრთოვანებული. ხო, იმიტომ რომ დიდი ხანია მინდოდა რა. ახლა ამას გავხსნი, ინსტრუქცია უნდა იყოს ესეთი მოცემული. ამას მოყვება თავისი კონვერტი, რომელშიც მე ჩავდებ პასუხებს რა, ანუ ჩემონაცემებს რაღაცას. იმ კონვერტით გავაგზავნი უკან ლაბორატორიაში. ხო, აქ არის მითითებული მისამართიც რა, სადაც გაიგზავნება. აქ აი, რა ვიცი, მაგარი რაღაცა აკურიაში, იმით რომ კარგად იყოს შენახული, არ დაინტრეს კოლოფები და აი ასეთი რაღაც ადევს. არ ვიცი რატო არ ასეთი აღფრთოვანებული. სინჯარა. გავგიშდი. ოკეი. და ეს რაღაცა, რომელიც აი აქ უნდა მოუტეხო რა, იმის მერე რაც ლოყების უნდა გამოვისვათ რაღაცა, რომ ეს ნაცხი შეინახოს აბაში რა. არის სხვანაირი ტესტები გეცადინებათ, რომ ეს ნერწყვი უნდა შეაგროვო რა. კოვბაში, მაგრამ ეხა ეს ყველაზე კომფორტულია, იმიტომ რომ ეგ არ გიწევს. ხო და სანამ ამას წავიკითხო, მანამდე გავა მე მგონი დრო და ხო, ასე. ხო და მოკლედ, გავეცანი ცოტა ასე ისე, რა უნდა გავაკეთო. დარეგისტრირება მჭირდებოდა ჯერ საიტზე, ანუ რომელიც უნიკალური კოდი მოგდის პირადად შენ, რომლითაც გააქტიურებ და მანდ მიიღებ მე პასუხებს, მანდ და შეამოწმო. გავაქტიურე ამ პერიოდის განმავლობაში და გავეცანი როგორ უნდა გავაგზავნო ეს უკან. ესე იგი, პირველ რიგში ამას რომ გავხსნი, ახლა არ ვიცი უნდა გაყურებინოთ თუ არა. რომ გავხსნი 60 წამის განმავლობაში უნდა გამოვისვა ლოყის ქვეშ რა, ერთ-ერთ ლოყის ქვეშ. ხო, სანამ მაგას გავაკეთებდე, დამავიწყე რომ მეთქვა რა, საერთოდ არ ვიცი ქართველის გარდა თუ რამე მირევია, იმიტომ რომ რა ვიცი, სანაცვლოში არავინ არ მყავს. ერთადერთი გადმოცემით რაც ვიცი, ეგეც დარწმუნებული არ ვარ, ჩემი დიდი ბებია, სალომე, რომლის სახელიც მქვია მე, იყო ნახევრად სლავი და სხვათა შორის ჩემი ვიდეოების გაგრძელებას კიდევ ვაპირებ ამ DNM-ის ტესტის პასუხებიდან გამომდინარე.
რას ვაპირებ თქვენი აზრით? მე გეტყვით. რასაც ზოგადად ძალიან მომწონს travel კონტენტი რა. ეხლა ნაგდენი ფული არ ვაქვს რომ იმას თქვენ არ ქვია მოგზავრო, მაგრამ რაღაცას გამოვნახავ, ქსებს გამოვნახავ. აი იაფიქსებით რაღაცას. და იმ ქვეყნებში მოგზაურებ, რომელი ქვეყნებიც ამომივა ამ ტესტის მიხედვით. მედია ძალიან ბევრი არ ამოვა და ეხლა მთელი საფლეში მოიარეო არ მეტყვის არ მგონია რაღაცა. ქართულს გავარ მე მგონი. ნამდვილი კახელი ქალი ვარ. ეს ნამოჭი. იმედია ძალიან ბევრი ქვეყანა არ ამოვა და რუსეთი რომ წამოვიდეს მაინც არ წავალ მად. გაიგე პატრიოტი. ტოჩკა. ტოჩკა რა დავაყოლე მე ამოიჭრა. ძალიან ბედნიერი ვარ მოკლედ მეგობრებო. და დავიწყოთ ახლა ამის პროცესი. ნატოჩაც ხერ მისვე იმედია ეს არ შეუშლის ხელს ამ პროცესს. არ მაინტერესებს. როგორ არ მაინტერესებს. ზაგაბუტიე. და აი ესე იხსნება ეს, მაგრამ ეს რაღაც შიგნით რო დევს ეს რაში გვჭირდება ეს არ ვიცი. ხო არ მეყურებინა წინასწარ რა უნდა გავაკეთო. ამას რო მასშია რა ქვია. 3 წამის განმავლობაში უნდა გამოვიშვა. ოპომადა მიეწყო ცოტა. აი რა შეს. ახლა აი აქ უნდა შევინახო. მოკლედ აქ რაღაცა სითხე ასხია და აქ უნდა შევინახო. ასე. და ეს მოვამტრიო. აი ასე. შავთა. მოვამტრი. შავხასთან. და ეს უნდა შევინახო. ასე შევინახო რაღაც სითხეში. ჩავდო ამ პაჭკაში თუ რა პაკეტში. ამ მოდი დავაიგნოროთ რომ პაჭკა თქვა. პაკეტში ჩავდოთ. მოვათავსებ მე ამ კონვერტში. დავაგზავნი პოსტით. აქ აწერია თვითონ მისამართი ყველაფერი და გავაგზავნი ამას. შემდეგ ვიდეოს გადავიღებ. მას შემდეგ რავი მეილზე მომივა პასუხი დაიდო. აქ თვითონ ინსტრუქციაზე აწერია რომ 4-დან 6 კვირამდე სჭირდება. თუმცა საიტზე რო შევედი 3-დან 4 კვირამდე ეწერა. მაინც მალე იქნება და შემდეგ ნაწილს მე გადავიღებ, დავამუშავ და ისე ავტვირთო. დაახლოებით 1 თვეში იქნება ჩემი YouTube ვიდეო. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც იქნა დაიდო ჩემი DNM-ის პასუხები, ეს არის 25 ივლისი. რატო გაიწელა ხა ეს პროცესი, მაგას მოკლედ გეტყვით. მე მეგონა 1 თვეში უკვე პასუხი მექნებოდა. როგორც კი გავიკეთე ტესტი და გაჩვენეთ ვიდეოში, წავიღე პოსტაში, მაგრამ არ გააგზავნეს, ასე მითხრეს რომ ნოემბრის მერე ეს კანონი მიიღეს რომ DNM-ის ტესტებს აღარ აგზავნიან. როგორი წამოვედი იქიდან. საბოლოოდ დავუკავშირდი ჯგუფი ვეძებ, ვინც იცით. იმიტომ რომ ისინი ხმარებიან ხალხს გაიკეთონ DNM-ის ტესტები. გადავწყვიტე რომ მათთვის მეთქო დახმარება, დამეხმარნენ. თვითონ გააგზავნეს, მაგრამ ამ გაგზავნის პროცესს უფრო დიდი ხანი დასჭირდა. გარკვეულ რაოდენობის ტესტებს რო შეაგროვებენ, თვის ბოლოს აგზავნიან და გამოვიდა ისე რომ მაისის ბოლომდე არ გაიგზავნა. მე სანამ ის ტესტი იქ ჩავიდა, დაახლოებით 3 კვირის წინ მომივიდა მეილი, რომ ჩემი ტესტი უკვე ლაბორატორიაში იყო. 3 კვირის თავზე დაიდო ჩემი პასუხები. ანუ დღეს 25 ივლისი. სიმართლე რომ თქვა, უკვე ნახე ქართველი რამდენი პროცენტი თუ არ, იმიტომ რომ ყოველდღე მომწმებდი უკვე როდის აიდებოდა პასუხი. ვებსაიტი MyHeritage-ის ეტაპებს გაჩვენებს, რა ეტაპზე არის შენი ტესტი და ჩემი უკვე იტვირთებოდა საიტზე პასუხები. ამიტომ ყოველთვის მომწმებდი. და გამოვიდა ისე რომ ისე შევედი, უკვე პასუხები იდო და მეილი არ მქონდა მიღებული, მეილი მომივიდა. პასუხი რო გავხსენი, მაგის მერე 2 წუთში თუ 5 წუთში თუ რაღაც. რო შევედი, პირველივე ვნახე რომ ქართველი ეწერა და ანუ პროცენტულობას დავინახე. ანუ ისე უსებ გამოვედი, რომ მეთქი ანუ რეაქცია მაინც ესეთი ჩავწერა მეთქი რა რეალური. და ახლა თქვენთან ერთად ნახავ. ანუ ქართველის გარდა მინდოდა რომ ეს მე ვარაუდო და კიდე რა შეიძლება მქონდეს. აპრილში გადაღებულ ვიდეოში ვამბობ რომ კახელი ვარ. და მე მგონი არ იქნება გასაკვირი რომ ირანელი ამომივიდეს და მემატებინა რომ ეს ტესტი თურმე ითვლის მხოლოდ 400 წელს, 100-დან 400 წლამდე ანუ პერიოდს. ამიტომ დათვლი სადღაც ეკლებემდე პერიოდს რა, ჩემი წინაპრების. ირანელის გარდა კიდევ ვფიქრობ, მე მგონი, რა ვიცი, შეიძლება ბერძენი მყავდეს ან რა. ფოტოშორის ქართველების ტესტები რომ ნახე, მან ბევრი ამოსწით ბერძენი. და რა ვიცი, შეიძლება სომეხი, ჩვენი მეზობელი, თურქეთი და სხვა რაღაცა შორეული ევროპა.
დასავლეთ ევროპა და რაღაცები უკვე გამაგვირებს. იმიტომ რომ ჩემი ოჯახი წინა ვიდეოშიც მე მგონი ვახსენე, ყველა ვართ კახელები და საერთოდ არ ვიცი კახეთის გარდა კიდევ საერთოდ რომელიმე კუთხიდან თუ ვარ და ახლა სხვა ქვეყანაზე ხო საუბარი ზედმეტია და მოდი თქვენთან ერთად ვნახავ ახლა რა ამომივიდა. What? უცნაურია. 10% სპარსი და ქურთი. 65% ქართველი, 65.3% მოდი 3%-იც არ დავაკლოთ, იმიტომ რომ მართლა ანუ მეტს ველოდი ქართველს რა. რაღაც ცოტა ეს რა ქვია. მაგრამ სამაგიეროდ 4 სხვა ეთნიკური ჯგუფი ამოაგდო. იმას ნიშნავს რომ ცოტა ის რა ქვია მიქსი და საინტერესო ეგეც. ანუ ვერთო სომეხი ამოვიდა. 6.7% თურქი 1.2%. ხო, ეს საინტერესოა. თქვი ბერძენს მოველოდი 2.2% ბერძენი და სამხრეთ იტალიელი. Mamma mia! აქ ჩაშლათ არის კიდე რაღაცები და არ ვიცი ნახოთ აბა. ისტორია წერია მე მგონი ბერძნებზე. მაგრამ ანუ რო აღვნიშნო კიდე ეს არის მიახლოებული პროცენტულობა. მასაც ველოდ ბევრს ამოსდის ხოლმე ქართველებს, ებრაელი. მაგასაც საერთოდ არაბი არ მაქვს. ქართველებს ბევრი ამოსდიოდათ, მე არ მაქვს საერთოდ არაბი. აი აქ მაინტერესებს ახლა უბრალოდ ახლობლები ვინ მყავს. დამიან მუნოზ, ანუ გერმანელი ამომიგდო და რანაირად რა ხდება? გერმანელი საერთოდ არ ამომსვლია და რანაირად დანარჩენი ნუ ქართველები არიან. ბერძენი მყავს მე-4 მე-5 თაობის. What? საინტერესოს ბერძენი ვინ მყავდა? ანუ მე-4 მე-5 თაობის ბერძენი რომ მყავს. ბერძენი მერამდენე წინაპარი უნდა მყავდეს დიდი პაპა, დიდი ბაბუა. აი უცხოურ სახელებს რო ხედავ მაგაზე საერთოდ ვიშოკები. შვეიცარია და ო რანაირად ამყავს მხოლოდ შორეული ნათესავები 234 ნათესავი ამომივარდა. იქიდან 32 გერმანია, 23 საფრანგეთი, 10 ქართველი, საქართველოდან უბრალოდ უმეტეს ქართველია უბრალოდ ამ ქვეყნებში ცხოვრობენ. ყველაზე მეტად მაინტერესებს ბერძენი და გერმანელი და ეს ნათესავები. შეიძლება იმატყავთ თვითონ ქართველი ვინმე და მაგიტომ გვაქვს კავშირი, თორე გერმანელი ამომივიდა და მე რომ ყავდეს. აი სიმართლე გითხრათ, მეგონა რომ უფრო ბევრ ქვეყანას მივღედი რატომღაც. ქართველის პროცენტულობა მაინც ყოფილიყო უფრო დიდი. ან ეგ გამიხარდებოდა, ან ძალიან ბევრი ეთნოსი რო ყოფილიყო პატარ-პატარა რა. ეხლა ძალიან დიდი არც ის არ მიმიღია, ანუ 12% ირანელიც რა ბევრი არა მე მგონი. და 8% ბერძენი. მაგრამ ხო 65%-ზე მეტს ველოდი ახლა ქართველს რა თქმა უნდა. დანარჩენი კმაყოფილი ვარ, როგორც მაშინ ავღნიშნე. ამ ქვეყნებში მინდა წასვლა. როგორც აი ჩემი წინაპრების სამოსახლარო თუ რაღაცა დასახლების ადგილი. ირანში რამდენად წავალ ახლა მაგას ვერ გეტყვით, მაგრამ სომხეთში წავალ, თურქეთში წავალ. საბერძნეთში და იტალიაში. არაფერი არ დგას მაგას წინ, ანუ მარტივია ეგ. What? Bro, what are you talking about, man? და შევასრულება პირობას. ხო, სლავიც არავინ არ მყოლია, როგორც დავადგინე არა და მოსაოდნელი იყო. ყავდა ვიღაც სლავიო მამაჩემმა. ყავდა უფრო სწორად. ვიღაც უკრაინელიო გენეტიკაში. მაგრამ არ აღმოჩნდა ასე. სულ ეს იყო მე მგონი, დაგემშვიდობებით, შემოგიერთდებით მე ჩემი მოგზაურობის ვიდეოებით. არ ვიცი ეგ როდის იქნება, მაგრამ მაინც. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ, თუ კითხვები გაგიშევათ, მოიწერეთ კომენტარებში. ან უბრალოდ კომენტარის გაკეთება მოგინდებათ, რა გამოვასწორო, რა არ მოგწონთ, გეხვეწებით ახლა კამერას და რაღაცებს, არ მითხრათ, იმიტომ რომ არ მაქვს მეგობრებო. ვიღებ iPhone-ით და ვიცი, წინა კამერით ვიღებ და ახლა მაინც და მაინც მოსაწონი არ არის, მაგრამ რა ვქნა, ყველა ესე იწყებს და ვეცდები, რომ
ნელ-ნელა განვვითარდე, მაგრამ ეხლა ჩემი გულის გასახარად ვაკეთებ ამ ვიდეოს რეალურად და არაფერი მიზანი არ მაქვს. დაგემშვიდობებით მეგობრებო, შემდეგ ვიდეომდე და დაგიბრუნდებით მალე.